Μάκος Πατήβη, Τσαρμογίτκετ, Σάχαλ Χουπάρτη, Σαχελίτ. Ασέβη Μάκος Πατήβη, Τσαρμογίτκετ, Ερών Μοτρόπης, Ερών Ουλή, Μιμαρτούλεπης, Πάρτη Επίς Εδαπήρων Επίς Σαχελίτ, Τέμο και Σαλμότ. Τσουέν, όλα τα στόρμα της λύσης, σαν παρλαμέντο, Άρτσεύν Επίς Εγκίτητ, Κουάκς, Σεσάς Ρεβλούπα, Ρατά, Αντένι Χνής, Σεμδέκ, Κλάβ Μοβαχερχότ, Πάρτο Σαζουκάτο Εμπασταν, Σεχουέντρα, Μοβαχερχότ, Τσουένι, Χέντου Εμπίς, Μιτσοτέμπα, Κόντακτη, Πάρτο Σαζουκάτο Εμπασταν, Ράθα, Ματ Μιβατσοντότ, Τσουένι, Μοσάζρεμπα, Ερώνουλη, Μιμαρτούλ Εμπίς, Πύρον Εμπίς, Εδα Οργανιζάτσια Εμπίς, Χέντουα, Σεχνίλ, Πολιτικού Σαγκετχεπτάν τα Καυσίρ Εμπίτ. Σαμτσο Χάροντα, Ωρα Θεούλζε, Μέτισλης, Κανμαύλο Μπαϊσί, Ciartul lebi, xelisul leba, mokoana kashwe bashi. Ciartul ni im proceshi, rasats kuya politikur zalta ertmanetis mimart dapirispireba. Vertsertkhel ver movakhlkhet, migvexia konsensusi eris umtav kanvitarebis, umtavres sakitkhebshits ki. Samtsokharot პოლიტიკურმა ძალებმა, საზოგადოებამ მთლიანად ვერ მოახერხეთ დამდგარიყავით მიმდინარე პრობლემებზე უფრო მაღლა და შესაბამისად ის სტანდარტები და ორიენტირები დაგვემკვიდრებინა, რომლისკენაც ჩვენ მივისწრაფოდით დამოუკიდებლობის ბრძოლის გზაზე. 20 წლის შემდეგ სამწუხაროდ ჩვენ დავინახეთ, რომ ის ღირებულებები და იდეალები, რომლითაც თავისუფლებისა და დამოუკიდებლობის გზაზე ჩვენ ღვთისა და საერთაშორისო ცივილიზებული საზოგადოების წინაშე წარმზდექით, სამწუხაროდ დღეს აღარ არის ჩვენი წარმართველი ძალა, ჩვენი მოძრაობის საფუძველი და ძირითადი მიმართულება. სამწუხაროდ მივედით იქამდე, რომ დამოუკიდებლობის 20 წლის შემდეგ ჩვენ გაგვიჩნდა, საზოგადოებაში გაჩნდა გარკვეული ნოსტალგია საბჭოთა სამოთხეში დაბრუნებისკენ. ისევე როგორც ებრაელებს, მიუხედავად იმისა, რომ უფალმა ამდენი სასწაული მოუვლინა, უჩნდებოდათ ყოველ ახალ პრობლემაზე სურვილი, უკან დაბრუნებული იყვნენ მონობაში, დაბრუნებული იყვნენ იქ, სადაც გარანტირებული საკვები და გარანტირებული სახურავი ჰქონდათ. სამწუხაროდ დღევანდელ დღეს უკანა პლანზე გადავიდა ის იდეალები, რომელსაც ჩვენი წინაპრები იღუპებოდა. ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ სიტყვით შეგვიძლიათ ვახსენოთ ის ადამიანები, რომლებისთვისაც სამშობლო, ღმერთი, ეს მუდმივი მარადიული ღირებულებები მთავარი ცხოვრების კრედო იყო და თითოეული ჩვენგანი, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ლამაზად ვსაუბრობთ ამ პიროვნების შესახებ თუ საქართველოს შესახებ, სამწუხაროდ ჩართული ვართ ყოველდღიური მიმდინარეობაში, პროცესების მოგვარებაში, ჩართული ვართ იმ თავბრუდამხვევ თითქოს და პოლიტიკურ ცხოვრებაში, რომელიც კიდევ და უფრო, როგორც ლაბირინთში შესულები, კიდევ და უფრო გვითრევს და პრაქტიკულად გვირაბის ბოლოს აღარც ჩანს სინათლე. ჩვენ დაგვავიწყდა, რომ მხოლოდ და მხოლოდ ბედნიერების მოპოვების უფლება ეს თავისუფლებისკენ სწრაფით მიიღწევა. ჩვენ დაგვავიწყდა, რომ დამოუკიდებლობა და თავისუფლება ამავე დროს პირდაპირ არის დაკავშირებული პასუხისმგებლობასთან. ჩვენ დაგვავიწყდა, რომ დამოუკიდებელ სახელმწიფოში პიროვნებას უნდა ზლიოს ინდივიდს, ერმა უნდა ზლიოს ბრბოს, საზოგადოებამ უნდა ზლიოს შრომით კოლექტივს და ესეთ პასუხისგებლობით აღჭურვილებმა მივიღოთ ის გადაწყვეტილებები, რომელიც ჭირდება ჩვენ ერს. იმიტომ რომ დღევანდელი დღე არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი რიგითი დღე თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაში. ეს დღე არის ჯაჭვი, იმ ჯაჭვის ერთ-ერთი რგოლი, რომლითაც შედგება ჩვენი წარსული დღეები და ჩვენი მომავალი დღეები. ეს არ უნდა განვიხილოთ როგორც მხოლოდ და მხოლოდ ერთი მომენტი დღევანდელ დღეს გადასაწყვეტი ამოცანისა. ჩვენ უნდა განვიხილოთ როგორც უწყვეტი ცხოვრებისეული ერის მუდმივი განვითარების ხაზის ერთ-ერთი დღე და აი ამ პასუხისგებლობით აღჭურვილებმა უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. შესაბამისად, როდესაც დღეს ჩვენ უყურებთ მიმდინარე საარჩევნო კამპანიას, მხოლოდ და მხოლოდ მიმდინარე ამოცანებზე არის ყურადღება გამახვილებული და არა დაუშვათ იმ მუდმივ ღირებულებებზე, რომლითაც ჩვენ როგორც ერს ჩვენი თავი მოგწონს და რომლითაც ჩვენ ვართ კაცობრიობის პარტნიორი სუბიექტი.
შესაბამისად სამწუხაროდ დღესდღეობით არ არის საუბარი იმ მუდმივ ღირებულებებზე, რომელზეც აფუძნებდა ქართველი კაცი თავის ცხოვრებას, მიილწვოდა სწორედ იმ მუდმივისკენ, იმიტომ რომ მისი მარადიულყოფა როგორც პიროვნებისა შესაძლებელი იყო სწორედ ერში და ერის მარადიულყოფა კიდევ განაპირობებდა თითოეული ჩვენგანის და ჩვენი შთამომავლების და ჩვენი წირადლების მარადიულყოფას. და სწორედ ვეძებდით ჩვენ ძირითადა ჩვენი წინაპრები თუნდაც ეროვნული მოძრაობის პროცესში მონაწილე პოლიტიკური ჯგუფები ეძებდა იმას, თუ რა იქნებოდა სათნო უფლისთვის, რა იქნებოდა საჭირო ერისთვის. დღეს სამწუხაროდ ჩვენ ასეთ მაღალ სტანდარტებზე ღირებულებებზე არ ვსაუბრობთ და ალბათ დაგვაფიქრებს თითოეული დეპუტატის გამოსვლა, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ კონკრეტული მიმდინარე ამოცანის გადასაჭრელად არის მიმართული, როგორიც არის დაუშვათ ერთი მთავარი ამოცანა სააკაშვილის გაშვება ხელისუფლებისგან და დანარჩენი უბრალოდ მიმდინარე სოციალური პრობლემატიკა. და ხშირად გვავისყლება, რომ სწორედ ეს პრობლემები იმიტომაც შეგვეყარა, იმიტომაც დადგა ჩვენ წინაშე, რომ სამწუხაროდ ვერ შევძელით, ამოყლებულიყავით ყოველდღიურ აი ამ მოწინააღმდეგე მხარისგან შემოთავაზებულ პრობლემებზე მაღლა. ჩვენ აუცილებლად გამოვიყენებთ ამ შემთხვევას და გვინდა ქართული საზოგადოების ყურადღება გავამახვილოთ იმ თემებზე, რომელიც დღეს ყველაზე აქტუალურად მიგვაჩნია ქართული სახელმწიფოსათვის. ბუნებრივია, სოციალური პრობლემა ჩვენ თითოეულ ჩვენგანს მეტად მძიმეა. ბუნებრივია, რომ დღეს მიმდინარეობს ქართველი ერის გეგმაზომიერი გენოციდი. ბუნებრივია, რომ ეს ყოველივე კეთდება არა იმიტომ, რომ რომელიღაც ხელისუფალმა ან მთლიანად ხელისუფლებამ არ იცის რა საკეთებს ან როგორც მათი შეცდომების გამოვლინება, არამედ ეს არის შეგნებული თანმიმდევრული პროცესი იმისათვის, რომ იმ გეოგრაფიულ ტერიტორიაზე, რომელსაც საქართველოს სახელმწიფო ქვია, არ შედგეს ქართული სახელმწიფო, რომ ქართველმა ერმა ვერ შეძლოს რათა სრულფასოვანი პარტნიორობა გაუწიოს კაცობრიობას და შესაბამისად კაცობრიობამ დაკარგოს ერთ მისი მრავალფეროვნების ერთ-ერთი გამოხატულება, უდიდესი ცივილიზაციის და კულტურის შემქმნელი ქართველი ერი. დღეს ჩვენ სამწუხაროდ მთელი მსოფლიო ქვიყურებს ისე, როგორც ჩვენ მათ თავაზობ ჩვენ თავს, ქვიყურებს როგორც საბჭოთა ჯურღმულიდან გამოსულ გარკვეულ სუბიექტს და არა როგორც მრავალათასწლეულ ისტორიის მქონე, მაღალი ცივილიზაციის და კულტურის, მაღალი პოლიტიკური სტანდარტების შემქმნელ ერს. და თუნდაც ბოლო განცხადებები ჩვენთან ჩამოსული სტუმრებისა, რომლების პირდაპირ მიგვინიშნებს იქითკენ, რომ ამ დახურული სივრციდან 20 წლის გამოსვლის კვალობაზე არ აღიშავთ რათო. რაო, მაშინ როდესაც ჩვენ გვაქვს ქართველ ერზე აქვს იმის ამბიცია და ჩვენ ვართ შთამომავალი იმ ერისა, რომელმაც მსოფლიო ცივილიზაციას მისცა ის შედევრები, რომლითაც ჩვენ სულ ყველანი გულსმელად და სამართლიანად ვამაყობთ. სწორედ ამიტომაც ჩვენ როგორც ქართულ საზოგადოებას, ასევე მსოფლიო საზოგადოებას უნდა შევთავაზოთ ის მიმდინარე ამოცანების გადაჭრასთან ერთად, მიმდინარე ადამიანური ჩვეულებრივი პრობლემების გადაჭრასთან ერთად უნდა შევთავაზოთ ჩვენ ძირითადი პრობლემების მოგვარების გზები და უნდა გავითვალისწინოთ ის გარემოება, რომ ჩვენ აქ ვირჩევთ საქართველოს პარლამენტს, ჩვენ არ ვირჩევთ ამა თუ იმ მუნიციპალიტეტის თვითმმართველობას, ჩვენ არ ვირჩევთ იმ ადამიანებს, რომლებმაც უნდა მოაგვაროს გახეთქილი კანალიზაციის მილის, თუ უნდა მოაგვაროს რომელიღაცა სხვა მსგავსი პრობლემა. ჩვენ ვირჩევთ ადამიანებს, რომელსაც ვანდობთ ჩვენ ცხოვრებას, ჩვენ ვირჩევთ ადამიანებს, რომელსაც ვანდობთ სახელმწიფოს ბედის განკარგვას და ჩვენ ვირჩევთ იმ ადამიანებს, უნდა დაუფიქრდეთ ამას, რომ რომლებმაც უნდა გადაწყვიტონ ქართული სახელმწიფოს ბედი და უნდა შექმნან ისეთი კანონები, რომლებიც ორიენტირებული იქნება სწორედ ადამიანზე. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია პირველი პრობლემა და უმთავრესი პრობლემა, რომელიც ჩვენ გასახება დღეს ქართული საზოგადოების წინაშე, ეს არის ერთიანი ქართული ცნობიერი სივრცე. დღეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ეს სივრცე მოიშალოს. დღეს ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ ჩვენ ერთიან დიდ
სოციალურ ჯგუფი დავარქვა თუ ეროვნულ ჯგუფად არ ვიგრძნოთ თავი. ყველაფერი კეთდება იმისათვის, რომ მოხდეს ცნობიერებითი დაშორება ქართველი ადამიანებისა ერთმანეთთან, რომ ერთიანი ქართული ერის ამოცანა, ერთიანი ქართული ერის მოაზრება მოიშალოს მთლიანად პოლიტიკურ სივრცეში. სწორედ აქეთკენ არის მიმართული ის ძირითადი მომენტები, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება, რომელიც ქართველი ხალხის ნების გარეშე არის დღეს ხელისუფლებაში, რომელიც არის არალეგიტიმური, იმიტომ რომ ტოტალურად გაყალბებული არჩევნების ფონზე მოსული, რომელიც არის თავისი არსით ანტიქართული ცნობიერების მატარებელი და დამნერგავი, და რომელიც არის მართველობით ფორმით ტირანია, კლასიკური ფორმა ტირანიისა, ცდილობს იმას, რომ სწორედ ერთიანი ქართული სივრცის მოაზრება მოიშალოს და ვერ შევძლოთ ქართველებმა ერთიან ენაზე საუბარი. ვერ შევძლოთ ქართველებმა იმ ამოცანების მოგვარება, რომელიც ჩვენს წინაშე დგას. თელმა მსოფლიოში და ჩვენ უახლოეს წარსულში ჰქონდა განცხადებები ბრიტანეთის ხელმძღვანელობის, გერმანიის ხელმძღვანელობის, საფრანგეთის ხელმძღვანელობის, იტალიის ხელმძღვანელობის, რომ ამ ქვეყნებში ვერ შედგა მულტიკულტურული საზოგადოება. ჩვენი ხელისუფლება ცდილობს დაჟინებით, რომ ასეთი საზოგადოება შექმნას საქართველოში. ცდილობს იმას, რომ ნიველირება გაუკეთოს ქართულ ღირებულებებს. ცდილობს იმას, რომ სასაცილო გახდეს ქართული ღირებულებები. ცდილობს იმას, რომ საუკუნეების განმავლობაში დაგროვილი ქართველი ხალხის მიერ ეს ეროვნული ღირებულებები გახდეს ხილიკის საგანი ახალგაზრდა თაობისათვის. ჩვენ მაქსიმალურად უნდა წინა პლანზე წამოვწიოთ უმთავრესი სწორედ ეს პრობლემა, იმიტომ რომ დღევანდელ სიტუაციაში ქვეყნის წინაშე მდგარი უმთავრესი პრობლემები და სწორედ გვესახება ერთიანი ცნობიერი სივრცის დაშლის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯები. აი ეს ქმედებები, რომელიც ქართული ეკლესიის წინააღმდეგ მიმდინარეობს, ის ქმედებები, რომელიც საქართველოში შეგნებულად ყველა სახის უმცირესობების სტიმულირებას და პროპაგანდირების მიმართულებით ხდება. ის ქმედებები, რომელიც საქართველოში მიმდინარეობს სწორედ ისლამიზაციის და სხვადასხვა სექტების პროპაგანდირებით, საზღვრების ასე განუკითხავი დათმობა სხვადასხვა მიმართულებით, ეს ყოველივე არის შემადგენელი იმ დიდი დანაშაულებრივი გეგმისა, რასაც ქართული სახელმწიფოს არ აშენება ჰქვია. მეორე ძირითადი მიმართულება, რომელზედაც ჩვენ გვინდა გავამახვილოთ ყურადღება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხები. სამწუხაროდ ბოლო პერიოდში ჩვენ შევცვალეთ ტერმინოლოგია, რატომღაც შეიცვალა ტერმინოლოგია და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ნაცვლად ჩვენ კონფლიქტის მოგვარების გზებზე უფრო მეტად საუბრობთ. საქართველოს წინაშე დგას ორი ერთმანეთთან დაკავშირებული და ერთმანეთისგან დამოუკიდებელი ამოცანა. პირველი, დავიბრუნოთ ჩვენი ტერიტორიები და აფხაზ და ოს ხალხთან ერთად აღდგენილი იქნას ერთობლივი თანაცხოვრების მექანიზმები. ეს ორი ამოცანა, რომელიც ერთმანეთსაც არის დაკავშირებული, მაგრამ არ ნიშნავს იმას, რომ მანდამაინც ჩვენ ერთმანეთს მივაბათ. ჩვენ ორივე გასაკეთებელი გვაქვს, ჩვენ ორივეს უნდა მივაქციოთ სერიოზული ყურადღება და შესაბამისად გადაიდგას უმნიშვნელოვანესი ნაბიჯები ამ მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანია გარემოება, როდესაც ქართული ხელისუფლება შეგნებულად ნერგავს ცხინვალის რეგიონის სახელწოდების ნაცვლად სამხრეთ ოსეთის სახელწოდებას.
თუნდაც ის ფაქტი, რომ თავის დროზე ეს ტერმინი გამოყენებული იქნა რუსეთის მთავარმართებელ კლორინგის მიერ პირველად, ხოლო შემდეგ ბოლშევიკების ოკუპაციის შემდეგ დაინერგა როგორც ავტონომიური ერთეული, ნათლად მეტყველებს იმ გარემოებას, თუ რა უნდა მტერს ამ საქმით განეხორციელებინა საქართველოში. და საქართველოს ხელისუფლება ხელს უწყებს ამ პროცესის განვითარებას. შესაბამისად, როდესაც ჩვენ ერთმანეთთან კონსენსუსი ვერ მიგვიღწევია იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოვიხსენიოთ ეს ტერიტორია ბუნებრივია, რომ სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან დაკავშირებით, როგორიც არის პრობლემის მოგვარება, მთლიანად და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, ბუნებრივია, რომ ჩვენთვის ძალიან რთული იქნება. და მესამე თემა, რომელიც უკავშირდება მას, ეს არის ცდელობები ხელისუფლებისა და ზოგი ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლობისა, როგორიც არის საქართველოში კონფედერაციული სახელმწიფოს შექმნა. ანუ ისეთი სახელმწიფოსი, რომელიც იქნება ხელშეკრულებებზე აგებული და დაიშლება მასში მონაწილე სუბიექტების პირველივე სურვილის შემთხვევაში, მაგრამ მანამდე ეს იქნება გაცხადებული და გაპიარებული, როგორც გაერთიანება საქართველოსი, როგორც გამთლიანება საქართველოსი, როგორც კონფლიქტის მოგვარება და სულ რაღაც მცირე პერიოდში, რამოდენიმე წლის შემდეგ, ალბათ ჩვენ სამართლებრივადაც დავკარგავთ უფლებებს იმ ტერიტორიებზე, რომელსაც დღეს ვერ ვაკონტროლებთ. აი სწორედ ეს თემები მიგვაჩნია და მრავალ სხვა თემებთან ერთად, ისე როგორც სოციალურ საკითხებთან ერთად, აუცილებლად სალაპარაკოთ და აუცილებლად ქართულმა პოლიტიკურმა სპექტრმა უნდა მოახერხოს, რომ ერთიანი პოზიცია იქნეს შეჯერებული ამ საკითხებთან დაკავშირებით, აქ უნდა მოხდეს კონსენსუსი და შესაბამისად ჯერ შიგნით და შემდეგ ამ ერთიანი პოზიციით ჩვენ უნდა წავდგეთ მსოფლიო საზოგადოების წინაშე. მე მაცნობები რომ არის შეკითხვა ალბათ იქნება დარბაზიდანაც და ჩვენ შევესწრებით რომ მაქსიმალურად დავაკონკრეტოთ ჩვენი პოზიციები. დიახ, ისმენთ. გამარჯობათ. მამკა მიხარია რომ ჯანმრთელად გამოიყურები, ღმერთმა დიდხანს მოუწოდოს, ძველი გვარდიის წარმომადგენლები რომ გამოჩდებიან, სასიამოვნოა. მაგრამ დედაშვილურად ერთი შეკითხვა მინდა. თქვენს გუთრფელობაში მე ეჭვი არ მეპარება. თქვენს მამული შვილობაშიც ეჭვი არ მეპარება. ცოტა პრეტენზიები მაქვს თქვენი ძველი პარტიის მიმართ. ახალ პარტიას არ ვედავები. ძველი პარტიის მიმართ. იონსეც არ გადკენკულს რა. ერთი შეკითხვა მაქვს, რომ დაგისვას თამომავლობამ შეკითხვა. თქვენ აირჩიეთ ეროვნული კონგრესი. ეროვნული კონგრესი აირჩიეთ უზენაეს საბჭომდე ადრე. თუმცა სამხედრო გადატრიალება მოხდა, ეროვნულ კონგრესს თუ კი რაიმე სულიერება ჰქონდა, ძალა ჰქონდა და პლუს ამას ლიდერი ყავდა, რომელსაც ასე ეთაყვანებოდნენ. უნდა შეძლებოდა ძალაუფლების ხელში აღება. კარგად მომისმენე შვილო. და სამარცხვინო ძერე ლიდერი და მისი ხალბატონი 7 მარტს აეროპორტში დახვდა შევარნაძეს, თქვენს დაინახეთ ალბათ და მე. და მეორე სამხედრო საბჭოში რა უნდა და ეროვნულ კონგრესს იოსელიამ შევარნაძის სამხედრო საბჭოში რო კითხოს ვინემ როგორ გაამართებ ამას. დიდი მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა. დიდი მადლობა საერთოდ ამ თბილი სიტყვებისათვის. ბუნებრივია ჩვენ ვიღებთ ამ პასუხისგებლობას, ბუნებრივია შეცდომებისგან დაშვებული არავინ არ არის, ჩვენ არ მიგვიღია მონაწილეობა სამხედრო საბჭოში, ჩვენ კატეგორიულად უარი განვაცხადეთ სამხედრო საბჭოსში მონაწილეობაზე, ხოლო რაც შეეხება იმ დღეებს კიდევ ერთხელ უნდა დაგვაფიქროს სულ ყველა ჩვენგანი და სხვადასხვაშორის იქ პიროვნულ დაპირისპირება ნამდვილად არ ყოფილა. ეს იყო პოლიტიკურ იდეოლოგიური დაპირისპირება, თავის დროზე ყველა სუბიექტი, ძირითადი სუბიექტები მონაწილეობდნენ ეროვნული კონგრესის მუშაობაში, შემდეგ მოხდა სწორედ ამ იდეოლოგიური პოზიციის ასე ვთქვათ გაყოფა და სხვადასხვა კუთხით წარმოჩენა და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ სწორედ დღეს იმისათვის, რომ აღვადგინოთ ის ღირებულებები, რომელიც საერთო გვაქვს და აღვადგინოთ ის ასე ვთქვათ იდეალები, რომლის გამოს ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. მერაბ კოსტავა ამბობდა, რომ
ეროვნული მოძრაობა უნდა გიყვარდეს თლიანად და არა შენი თავი ეროვნულ მოძრაობაშიო. ჩვენ ეს იდეალები უნდა გიყვარდეს, ჩვენ ეს ამღირებულებებისთვის უნდა ვიბრძოდეთ და თუ აი მუხს დავაბრუნებთ, რომელიც მაშინ იყო, ალბათ შევძლებთ ქართული სახელმწიფოების შეწყვეტილი საქმის განახლებას. აი ახლავე დარბაში არის შეკითხვა და მოგესალმებით ბატონო მამუკა, მოგესალმები ტელემაყურებელს, აუდიტორიას, თემურ კუპატაძე. თქვენ შეეხეთ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი სამშობლოს მრავალეთნიკურ საკითხს და მე მინდა განვარცო ეს საკითხი და ვკითხოთ, რომ როგორი პოზიცია გააჩნია სახალხო პარტიას თქვენ პირადად ეტო სხვა უმცირესობებთან დაკავშირებით, რელიგიურ უმცირესობებთან დაკავშირებით და სხვა უმცირესობებთან დაკავშირებით. და მე მინდა ესეთი კითხვა დავსვა, რომ თქვენ აღნიშნეთ, რომ ჩვენ არ თავაზობთ დღევანდელ ცივილიზებულ მსოფლიოს, ჩვენ თავს ისე როგორსაც წარმოვადგენთ. და მინდა ესეთი შენიშვნა გავაკეთო, რომ მე ჩემი აზრით დღეს მიეწოდება მსოფლიოს ცივილიზებულ ნაწილს ქართველი ერი, როგორც სტარი და მოღალატური ინფორმაცია მიდის თვითონ საქართველოდან. რადგან ჩვენ ვართ ის ერი, რომელსაც თავისი ზეობის ყველაზე მე-12 საუკუნეში, მე-11 საუკუნეში დავით აღმაშენებლის დროს, რომელსაც აუშენეთ სომხებს ქალაქი, მივეცით სხვადასხვა ეთნოს განვითარების საშუალება, შევიფარეთ, ხელი თავზე გადაუსვით შევიწროებულს, თქვათ, მომთაბარე და სხვადასხვა მაშინდელი ცივილიზებული სამყაროს ტრებისაგან, დავეხმარეთ რელიგიურ უმცირესობებს, კარგად მოგეხსენებათ დავით აღმაშენებლის მიღებული კანონი თბილისში, თქვათ, გადასახადების მიმართ რელიგიური ნიშნის მიხედვით. და ეს საკითხი, როგორ ხედავთ, თქვენი პოზიცია როგორია და აქედან გამომდინარე ეს მინდა დავაკავშირო, არც თუ ისე ძალიან ახლო მომლის წინ განვითარებულ მოვლენებს. მოდი ჯერ ამაზე გავცეთ პასუხი. შეიძლება რომ ესე იგი პირველი, ჩვენ ვერ გავგირკვევია თვითონ სიტყვა უმცირესობების მნიშვნელობა, მათი ფუნქცია, როლი და ჩვენი დამოკიდებულება მათდამი, იმიტომ რომ უბრალოდ ჩვენ არ ვიცით უმრავლესობა. უმრავლესობის უფლებები და პასუხისგებლობები ქვეყანაში არ არის დაცული. როდესაც ყველა გამოკითხვით, რომელსაც ატარებს ნებისმიერი ორგანიზაცია, ყველა გამოკითხვით, მოსახლეობის 90% ყველაზე მცირე აცხადებს, რომ ის არის მართლმადიდებელი ქრისტიანი. მაშინ როგორ ხდება, რომ კანონს იღებენ, რომელიც არის საწინააღმდეგო სწორედ ამ იმღირებულებების მიმართ, რომელსაც 90% მოსახლეობისა მისდევს. ესე იგი, ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს უმრავლესობა წარმოდგენილი ხელისუფლებაში. დღეს საქართველოს მართავს უმცირესობა, აგრესიული უმცირესობა. ასე მართავდა ბოლო პერიოდში ყოველთვის აგრესიული უმცირესობა. ბოლშევიკები, როგორც აგრესიული უმცირესობა, მართავდნენ სახელმწიფოს და იღებდნენ იმ გადაწყვეტილებებს, რომელიც იყო მოსახლეობის უდიდესი ნაწილის საწინააღმდეგო. ეკლესიების დახურვა ბოლშევიკების მხრიდან არასოდეს არ ყოფილა მხარდაჭერილი საზოგადოებისაგან, მაგრამ ისინი უმცირესობაში იყვნენ, უმცირესობაში იცოდნენ, რომ დარჩებოდნენ, იცოდნენ, რომ ქართველი ერისთვის მიუღებლები იყვნენ და ცდილობდნენ ძალადობრივი მეთოდებით შეეცვალათ ქართველი ერის ღირებულება და სისტემა. ზუსტად ასევე დღევანდელი ხელისუფლება, რომელმაც იცის, რომ ის არის მუდმივად იქნება, არის და იქნება უმცირესობაში, რომ ის მას ვერ მიიღებს ქართული საზოგადოება, ქართულმა საზოგადოებამ მხოლოდ და მხოლოდ უცხოთაგან შეითვისა ის ნაწილი ღირებულებებისა, რომელიც მის ღირებულებებთან იყო ჰარმონიაში და ეს თავისად გაიხადა. დაწყებული ეს თუნდაც რელიგიიდან, როდესაც ერთმა სუსტმა ქალმა მთელი საქართველო ქრისტიანად აქცია, ყოველგვარი, ასე ვთქვათ, დაზალების და ყოველგვარი ზედმეტი ქმედებების გარეშე. და სწორედ იმიტომ, რომ ქართველი კაცი მზად იყო იმისათვის, რომ მიეღო ეს უდიდესი მადლი. ისევე როგორც ჩვენს ცხოვრებაში, ჩვენს ყოფაში შემოდიოდა მეზობლებიდან თუ შორს ყოფი სახელმწიფოებიდან რაღაც გარკვეული ქცევის წესები, გარკვეული თუნდაც საკვები, თუნდაც სიმღერა, ჩვენ გადავამუშავეთ, ჩვენ მას გადავამუშავებდით ქართულ ღირებულებების, ასე ვთქვათ,
ტაფაზე და მივიღებდით სუფთა ქართულ პროდუქტს ენდემურ ჯიშს ამა თუ იმ მიმართულებით. სწორედ ამიტომ დღეს პრობლემა დგას უმრავლესობის უფლებების დაცვის. თუ უმცირესობაში ვართ ქართველები და ის ადამიანები, რომლებიც ქართულ ღირებულებებს ვაღიარებთ, მაშინ უნდა არსებობდეს სხვადასხვა ინსტიტუტი, რომელიც ამ უმცირესობის უფლებას დაიცავს. თუ უმრავლესობაში ვართ, მაშინ როგორც ჩვენ გვინდა, ისე უნდა წარიმართებოს სახელმწიფო ცხოვრება უმცირესობის უკვე უფლებების სრული გარანტიით. აქედან გამომდინარე, ჯერჯერობით ჩვენ უმრავლესობას გვაქვს ჩვენი უფლებები მოსაპოვებელი და შემდგომ უკვე უნდა ვისაუბროთ უმცირესობების უფლებებზე. ამავე დროს, როგორც უმრავლესობას ჩვენ ხელისუფლება გვთავაზობს, რომ თითქოს ისინი უმრავლესობის წარმომადგენლები არიან და ყველანაირად ცდილობენ უმცირესობებს გაუხსნან ფართო გზა. არადა ისინი თვითონ არიან უმცირესობის წარმომადგენლები და ძალადობით არიან ხელისუფლებაში და მართავენ უმრავლესობას. სწორედ ამიტომაც ეს უმთავრესი პრობლემა უნდა გადაწყდეს. რაც შეეხება ახლა თვითონ უმცირესობების საკითხს, ჩვენ უნდა გავმიჯნოთ ეს საკითხები ერთმანეთისაგან. ელემენტარულად ვთქვა, საუბრობთ ეროვნულ უმცირესობებზე. საქართველოში არის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ეროვნული უმცირესობა. ეს არის აფხაზი ხალხი, აფხაზი ერი, რომელსაც თვითცნობიერება ჩამოუყალიბდათ ამ ტერიტორიაზე. ჩვენ არ ვეხებით, ვინ როდის მოვიდა, ვინ როგორ გააკეთა და ასე შემდეგ. დღეს 21 საუკუნის დასაწყისში აფხაზი ერი ასეთი არსებობს და საქართველოს ტერიტორიაზე ცხოვრობს და ერთადერთი უმცირესობა, რომლის მიმართაც ქართულ საზოგადოებას, უმრავლესობას, ქართულ სახელმწიფოს, როგორც უმცირესობის მიმართ უნდა კონდეს, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა, ეს არის აფხაზი ერი. დანარჩენი ეთნიკური წარმო სხვა ეთნიკური წარმომავლობის ადამიან, ეს არის დიასპორები საქართველოში. იმიტომ რომ თითოეულ მათგანს გააჩნია თავისი სახელმწიფო, იმ ეთნოსის მიერ შექმნილი სახელმწიფო და ჩვენ უნდა ვიზრუნოთ ასევე მათზე, როგორც საქართველოს მოქალაქეებზე, როგორც საქართველოს სრულუფლებიან მოქალაქეებზე, იმ ადამიანებზე, რომლებიც არ განსხვავდებიან არცერთი ქართველისაგან თავისი არც უფლებებით და არც პასუხისმგებლობით, მაგრამ როგორც ეთნიკურ ჯგუფზე ცალკე აღებულად, როგორც დიასპორას, ასე უნდა განვავითაროთ მასი ეროვნული თვითყოფადობა. არა როგორც უმცირესობა, არამედ როგორც ის ეთნიკური დიასპორა, რომელიც ალამაზებს, ამდიდრებს ქართველ ხალხს და ჩვენ ვინც ელემენტარულად გავიზარდეთ საქართველოში და მით უმეტეს თბილისში, ვიყავით ბედნიერი, იმიტომ რომ ჩვენს გარშემო ცხოვრობდა სხვადასხვა ეთნიკური წარმოშობის ადამიანი და ჩვენ არ გვიგზნია რა თუ არანაირი განსხვავება, პირიქით, სასიამოვნოც იყო ამ მათთან ერთად ცხოვრება. ამიტომ ჩვენ ვიცით უმცირესობის ფასი, ჩვენ ვიცით დიასპორების ფასი და შესაბამისად უნდა მოვეპყროთ მათ. ისევე როგორც ვინმე როდისმე საქართველოში მოსვლია აზრად სხვა ქვეყანაში მყოფ ქართველთა რაგინდარა დიდ გაერთიანებას, რომ თავისთავად უწოდოს უმცირესობა. საბერძნეთში, რუსეთში, აზერბაიჯანში, უკრაინაში ჩვენ მოგვივიდა აზრად, რომ ჩვენ უკრაინაში უმცირესობა ვართ, ჩვენ საბერძნეთში უმცირესობა ვართ, ჩვენ რუსეთში უმცირესობა ვართ. არა ბატონებო, ჩვენ ვართ დიასპორა და მოვითხოვთ ერთ რამეს, რომ რუსეთმა, უკრაინამ, საბერძნეთმა და სხვა ქვეყნებმა მოგცენ საშუალება ჩვენი თვითმყოფადობის განვითარების და შენარჩუნების. ისევე როგორც საუბრობ ჩვენ რელიგიურ უმცირესობებთან დაკავშირებით, რა. აქ უნდა გამოიყოს რამოდენიმე ფაქტორი და უპირველეს ყოვლისა ხელისუფლება კვლავ ატყუებს საზოგადოებას, როდესაც არასწორად აწვის ინფორმაციას ევროპული ღირებულებების, ეგრეთ წოდებული ევროპული ღირებულებების და ევროპული სტანდარტების შესახებ. თითქოს და ევროპაში ყველა ქვეყანაში ყველა აღმსარებლობის ორგანიზაცია თამაშობს ერთი იგივე როლს ქვეყნის განვითარებაში. არ არის ეს სწორი და ვინც ოდნავმაინც ჩაღედულია საქმეში, შეუძლია ნახოს სხვა ქვეყნის კონსტიტუციები, ნახოს ეუთოს რეკომენდაციები, სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ ამა თუ იმ რელიგიას უნდა ეჭიროს ამა თუ იმ ქვეყნის საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში ის ადგილი, რომელიც მან დაიმსახურა თავისი ისტორიის განმავლობაში ამ ერის საქმიანობაში შეტანილი ძვლილის მიხედვით.
და ყველა ქვეყანაში სწორედ ასე არის. ამიტომაც არის რომ ქართული ეკლესია არ ითხოვს დაუშვათ იტალიაში არც მოსულია აზრად ან ინგლისში რომ იგივე სტატუსი ჰქონდეს რაც ანგლიკანურ ეკლესიას, ან კათოლიკურ ეკლესიას, ან სხვა ეკლესიებს. იუბროლოს მიზეზის გამო რომ ეს ევროპული ტრადიციაა, მაგრამ საქართველოში ანტიეკლესიური ქმედებები ისე არის წარმოჩენილი თითქოს ამას სოფლიო თანამეგობრობა, ცივილიზებული თანამეგობრობა ითხოვს, ეს არის ევროპული ღირებულებები და ასე შემდეგ. და კიდევ ერთი თემა. აი ახლავე, და კიდევ ერთი თემა, რომელიც ჩვენ უნდა გავმიჯნოთ, აღსარებლობის თავისუფლება და საკლიმას რელიგიური დაწესებულების ფუნქცია და როლი. აღსარებლობა უნდა იყოს დაცული ყველა პირობებში და ყველა ვითარებაში. აღსარებლობის შეზღუდვა, პიროვნების შეზღუდვა, ეს არის დაუშვებელი. მაგრამ მეორე საკითხია ამ აღსარებლობის გამომხატველი ორგანიზაციის ადგილი და როლი სახელმწიფო უშიშროების სისტემაში. და შესაბამისად, თუ პარტიებს აქვს გაგზავნული სხვა ქვეყნიდან დაფინანსების მიღება, თუ აგზავნულია და არსებობს ამ ქვეყანაზე დაუშვათ საბაჟო, რომელმაც უნდა შეაჩეროს გენმოფიცირებული თუ ასე ვთქვათ მომწამლავი რომელიღაც პროდუქტი, ნუ საქართველოს ასეთი არ არსებობს, მაგრამ თეორიულად ხომ უნდა არსებობდეს ჩვენ და დაიცვას მომხარებელთა უფლებები, ასევე საქართველოს უნდა არსებობდეს რეგულირება, რათა დაიცვას ქართული მორწმუნის უფლებები, რათა თუ დამპალი კარტოფილის შემოტანაზე გვაქვს ამხელა აჟიოტაჟი ატეხილი, შესაბამისად ისეთ აგრესიულ სექტების სტიმულირებაზე, რომელიც ღუპავს მთლიანად ადამიანის სულს, არ უნდა იყოს რეგულირება? შესაბამისად, აი ეს საკითხები აი ამ კუთხით უნდა იქნეს გახელული, მოგვარებული და ქართველმა ერმა თავისი ისტორიის განმავლობაში ჩამოაყალიბა ეს ღირებულებათა სისტემა. ელემენტარულად ილია ჭავჭავაძემ მისცა ამას თავისი სახე. თავის დროზე მეოცე საუკუნის დასაწყისში ქართულმა პოლიტიკურმა პარტიებმა ეს ღირებულებათა სისტემა პოლიტიკურ ენაზე გადმოთარგმნეს, ჩამოაყალიბეს, სწორედ ველოსიპედის გამოყენება ჩვენ აღვშირდება. უბრალოდ ხელისუფლებას აქვს სურვილი დაგვავიწყოს ეს ღირებულებები და თავს მოგვახვიოს ძალადობრივად განსხვავებული ხედვები. მაცრავად ტელემაყურებელი დაკავს. შულო მამუკა, მოგესალმები. ეს მეტჯერ გამეხარდა თქვენი დანახვა ისურვებ ჯანმრთელობას. პირველად მოვისმინე ამ საარჩევნო კამპანიაზე ნორმალური აზროვნება, ნორმალური მეტყველება. მე ეროვნული მოძრაობიდან 80-იანი წლებიდან გისმენთ და მოყვებით. აი ეს პრობლემა, რასაც ახლა ეს საარჩევნო კამპანიაში ვთავაზობენ სხვა პარტიები, ეს არის ადგილობრივი არჩევნებისა, ასფალტსა დააგებენ და მას ხეს სადარგავენ. დანარჩენი არის პარლამენტის არჩევნები, კანონების შემოღება, სახელმწიფოს მოგვარება, ხო სწორია ვარ შენ? დიახ, დიახ, გეთანხმები. ხო და იმას რომ არჩევნებში მაჩვენებენ მერაბიშვილს ძროხასთან და მერაბიშვილს პამიტრიზიანი ხუთთან, ეს ხო სასაცილოა რა? აი გაგახაროთ ღმერთმა რომ აი ამ საკითხებზე მიაქციეთ ყურადღება, რომელიც არც ერთ პარტიას არ მიუქცევია. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ალბათ სწორედ ამაშია საქმე, რომ სამწუხაროდ დღეს ჩვენ საუბრობ და ძალიან ბევრ თემაზე, თუნდაც ისეთი თემა როგორიც არის ლაზიკის თემა და არის ქილიკის აგნად ქცეული. ელემენტარულად ჩვენ დავფიქრდეთ, სააკაშვილი რა შემოთავაზებას თავაზობს სოფლიო საზოგადოებას? რა ბატონო, ტერიტორია, რომელზედაც სულ ცოტა ხანში დასავლეთის და აღმოსავლეთის სერიოზული იდეოლოგიური და პოლიტიკური დაპირისპირებების თეატრი შეიძლება გახდეს და ამ ფონზე 10 მილიარდია საჭირო და 9 მილიონი ადამიანი იმისთვის რომ გაშენდეს ქალაქი. საქართველოს რომ ამის ფინანსური და ადამიანური რესურსი არ გააჩნია, ეს გასაგებია. მაშინ ვისთვის შენდება? ვის თავაზობს ამის აშენებას სააკაშვილი? და არის თუ არა სოფლიოში ისეთი სახელმწიფოები, რომელიც დაინტერესდება ამ პროექტით? რა თქმა უნდა არის. დაუშვათ იგივე ჩინეთი, ინდოეთი, ირანი, საერთოდ ისლამური სამყარო, არაბული სამყარო, რუსეთი, ძალიან ბევრია ისეთი სახელმწიფოები, რომლებსაც 10 და 100 მილიარდი ფული არაფერს არ წარმოადგენს განსაკუთრებით და არც მოსახლეობის დეფიციტს განიცდიან. ბუნებრივია, ლაზიკაში ამერიკელი, გერმანელი და ინგლისელი არ ჩამოვა საცხოვრებლად და ეს არ დააინტერესებს ევროკავშირის ქვეყნებს და ცივილიზებულ სამყაროს იმ ნაწილს, რომელსაც თვითონ აწყობილი აქვს ცხოვრება და ჭარბი პოპულაცია არაწუხებს ადგილზე. მაგრამ პრაქტიკულად ეს არის პირდაპირი ღალატი, პირდაპირი მოწოდება
פירדבירי מוצאודבה, מודית, חלכו, אורונז מדמטובת, חלי סובלבשי. אורונז מומצית, סשואל לבדה, דמה פיננסית, דימיסטויס, רום, אנטי קרטולי סקמה וקטו, רום שוויז גויז אגמוסאולת סנפירו זה, עם טריטוריה זה, סדס רמודינים את אליצאצ'י, רודסאצ דאדגבה, אכלי אתאפי, אירוק אשריזדה, נאטוס גפרטויביסה, רום אס גדאי קצבה, ארטד, נשנולובן, טריטוריית, אלמנטרולת, פוליטיקור სამოქმედო თეატრის ტერიტორიად. ამ დროს მოდის ბატონო და აი თქვენი პოპულაცია და ფორპოსტი აშენეთ საქართველოს ტერიტორიაზე. ისევე როგორც ჩვენ პრობლემები, რომელიც გვაქვს თუნდაც აჭარასთან დაკავშირებით. თავისთავად ის რომ მიმდინარეობს გამალებული ოსმალიზაცია ამ მხარის, თავისთავად ეს ბუნებრივია თურქეთის მხრიდან, იმიტომ რომ მას თავიანთ ასე ვთქვათ, ამოცანებში აქვს რომ ეს ტერიტორია განიხილოს ასე ვთქვათ მისი როგორც გავლენის ტერიტორია. მაგრამ შესაბამისად ჩვენ რატო ვერ ვახერხებთ იმას რომ თემსოფლიოს ვაუწყოთ და იგივე თურქეთს ძდილობიანად ყოველგვარი დაპირისპირების, ეგზალტაციის, ემოციების და გინების და დემონსტრაციების გარეშე რომ ქართულ ხალხსაც უფლება თავისი ასე ვთქვათ, უხილავი კულტურული საზღვარი შემოფარგლოს. ქართულ ხალხსაც აქვს უფლება ის, რომ თავისი ისტორიული კულტურული მემკვიდრეობა დაიცავს ნებისმიერ სხვა ტერიტორიაზე და შესაბამისად ჩვენს გვაქვს ინტერესი ტაო-კლარჯეთის მიმართ, იმ ტერიტორიის მიმართ, რომელიც ველური მდგომარეობიდან ჩვენმა წინაპარმა მოიყვანა ცივილიზებული ფეოდალური მდგომარეობამდე, სადაც ააშენა სოფლიო არქიტექტურის ნიმუშები და სადაც წარმატებული სახელმწიფო შექმნა. აგ არაფერი არ არის, ჩვენ რატომ გვაქვს გონიათ, ვინმე არ ვაწყენინოთ, ვინმე არ გაგიზიანდეს. არა ბატონო, თურქეთს აქვს ეს ინტერესი, ჩვენს გვაქვს ეს ინტერესი. შესაბამისად როგორ უნდა განვითარდეს, ძალიან ძილობიანად და დელიკატურად და დიპლომატიურად, ბუნებრივია ჩვენ უნდა ვეცადოთ ჩვენი ინტერესების ასე ვთქვათ ამ ტერიტორიაზე წარმართვას და აი მისი უწმინდესობის პოზიცია, რომ ლაზეთში ერთი მონასტერი მაინც იყოს მომქმედი, სწორედ ამის გამოხატულება. ესე იგი არის ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ, რომ ეს ძირძველი ქართული კუთხე, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პოლიტიკური ტერიტორიული პრეტენზიები არ გაგვაჩნია თურქეთის მიმართ, ქართულ კულტურულ სივრცეში იქნეს ჩართული. და არა პირიქით, რომ ჩვენვე გავუკეთოთ სტიმულირება აზიზიეს მეჩეთის მშენებლობას ბათუმში და ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ელემენტარულად ერთიანი ქართული სივრცე იქნეს დარღვეული. ჩვენ როცა ვლაპარაკობთ უკასავთ ერთიან ქართულ ცნობიერებაზე, აი მხოლოდ ერთ მოწმუნეობას ჩვენ არ გულისხმობთ. ელემენტარულად საქართველოს ისტორიას ყავს თუნდაც მემედ აბაშიძე, რომელიც იყო ისლამის მიმდევარი, მაგრამ ცნობიერებით ქართველი. და ძალიან ბევრი ასეთი ადამიანები ცხოვრობდა საქართველოში და სწორედ მათმა ცნობიერებამ გადაწყვიტა ის, რომ ეს კუთხე დღეს საქართველოს შემადგენლობაშია. ყოფილია საქართველოში იგივე კათოლიკე დაუშვა ზაქარია ფალიაშვილი თუ თამარაშვილი თუ სხვები თუ სხვები, რომელიც კულტურულად ცნობიერებით ქართული სახელმწიფოს ნაწილი იყვნენ და ჩვენ ნამდვილად ვერ ვიტყვით იმას, რომ იგივე ზაქარია ფალიაშვილის მემკვიდრეობა ეს არ არის ქართული მემკვიდრეობა. ესე იგი ჩვენ აქ საუბარი გვაქვს იმასთან დაკავშირებით, რომ აი როგორც ახერხებდა ჩვენი დიდი წინაპრები იმას, რომ ერთიან ქართული ცნობიერების ქვეშ მოექციათ საზოგადოებრივ პოლიტიკური ცხოვრება, ასე უნდა მოიქცე ჩვენ და მრავალი მაგალითი გვაქვს თუნდაც კავკასიის ჩრდილო და სამხრეთ კალთებზე ცხოვრები ადამიანების ურთიერთობებისა, პატივისცემისა, ერთმანეთის მიმართ მიუხედავად აღსარებლობის სხვადასხვაობისა. ჩვენ ამ ტოლერანტობის მატარებელი ერი ვართ. ჩვენ ასეთი გამოცდილების მქონე ერი ვართ და შესაბამისად უბრალოდ ამას ჭირდება განვითარება. მაგრამ სამწუხაროდ ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ აქ ეს ყველაფერი ასე ვთქვათ შეწყდეს. თუნდაც ის ლოპოტას ხეობაში მიმდინარე პროცესები, რომელიც არის, აშკარად იკვეთება სააკაშვილის ხელისუფლების ინტერესი შეასრულოს რუსული დაკვეთა. და ის იმ ხარჯზე, რომ ჩვენი და მთელი ხალხის თანაცხოვრება დადგეს ეჭქვეშ, ეს ერთი მხრივ, და მეორე მომენტი და ყველაზე მნიშვნელოვანი, საკუთარი მოსახლეობის, საკუთარი მოქალაქის წინააღმდეგ, საკუთარი მოქალაქის წინააღმდეგ აღმართა იარაღი.
ჩვენ რატომღაც ისე უყურებთ ამას, რომ ასე ვთქვათ, გვეჩვენება, რომ რადგანაც ეთნოსით ქისტე არა გენაცვალი, საქართველოს მოქალაქეა, ჩემნაირია, თქვენნაირია და სწორედ ჩვენნაირებს ესროლა მან იარაღი, მან საკუთარი მოსახლეობა დახოცა. აი ამაზე ელემენტარულად პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს მას. რატომ მამუკა თუ შეიძლება? დიახ, გისმენთ, გისმენთ. გამარჯობა ბატონო მამუკა, მოგესალმებით. ნამდვილად ცუდო. აი მოხარულები ვართ თქო თქვენი დანახვით. ეს ის შეკითხვა მომასე დაკავშირებს ბატონო მამუკა. აი თქვენ როგორც ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი განმანახლებელი, ერთ-ერთი სული ჩამგმელი, გია ჭანტურიას, მერა პოსტავას თანამებრძოლი, რატომ არ ჩვენ სამდენი ხანი საითიყა ბატონო მამუკა და მეორე კითხვა მაქვს კიდე. თქვენ სახალხო პარტიას წარმოადგენთ ბატონო მამუკა და აი მაინტერესებს თვითონ სახალხო პარტიის პოზიცია ნატოში გაწევინოს და დაკავშირებით. დიდი მადლობა შეკითხვისთვის და კეთილი სურვილებისთვის. სამწუხაროდ ჩვენ არ აგვაქვს ტექნიკური საშუალება იმისათვის, რომ მივასწინოთ ხმა ქართულ საზოგადოებას. სამწუხაროდ ძირითადად ქართულ პოლიტიკურ სივრცეში პოლიტიკური ცხოვრება მიმდინარეობს ტელეეთერიდან. ხოლო ტელეეთერს ძირითადად აკონტროლებს ხელისუფლება. აქედან გამომდინარე, ბუნებრივია საზოგადოებასთან ურთიერთობის ასეთ ფართო ფორმატით საკითხებს და შესაძლებლობებს ყვეთს სწორედ ხელისუფლება. ჩვენ არა ვართ ქართულ პოლიტიკაში, ძალიან ბევრია აი მართვა პოლიტიკურ სივრცეში დაშვებული პოლიტიკური ორგანიზაციები, რომელთაც ხდება, ხდება მათი ასე თქვა პროპაგანდირება, ხდება მათი ასე თქვა რეიტინგის აწევა, რომ შემდგომ რომელიღაც X მომენტში გამოყენებული იქნას ხელისუფლების მიერ ოპოზიციური აზრის საწინააღმდეგოდ. ბევრი პოლიტიკური პარტია და არის ზოგიერთი ტელეარხი, რომელიც ოპოზიციური არის იმდენად, რამდენადაც საზოგადოებაში მოახდინოს ოპოზიციური აზრით მანიპულირება. რომ ოპოზიციის მანიპულირება მოხდეს, რომ ქართულ საზოგადოებას არ მიეწედოს განსხვავებული ხედვები, დაშვებულს არ გასდეს ამათოი პოლიტიკური პარტიის მოქმედებები. აი თუნდაც ერთი მომენტი, როგორც არის აზიზიას მეჩეთი ვახსენეთ ჩვენ და უმრავლესობა პოლიტიკურმა პარტიებმა გააკეთა ასეთი განცხადება, რომ ეს უნდა კითხოთ ქართულ ხალხს და მეორე ჩართეთ მოლაპარაკებებში საპატრიარქო. ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა ის, რომ მათ მოიხადეს ვალი, თავისი მამულიშვილური ვალი ერთის მხრივ, ვალი საპატრიარქოს წინაშე და ისე რომ არ გადაუხვევიათ ხელისუფლების განსაზღვრული მაგისტრალური ხაზიდან. იმიტომ რომ მათ არ უთქვამ თავისი უშუალო პოზიცია აზიზიას მეჩეთის აშენებასთან დაკავშირებით. და რომ არ იყოს საქართველოს ეკლესია, ჩვენ არ უნდა დავიცვა დავით გარეჯა? ჩვენ არ უნდა დავიცვა დავით გარეჯა? ჩვენ არ უნდა დავიცვათ საქართველოს სხვა კულტურული სიწმინდე? ოშკი არ უნდა დავიცვა ჩვენ? ზაშვაში აქ საქართველოს ეკლესია, ჩვენ როგორც ერის წარმომადგენლებს, ადამიანებს, რომელსაც გვაქვს გარკვეული პასუხისგებლობა ჩვენ თავზე აღებული, ჩვენ არ უნდა მოვთხოვოთ პასუხი ხელისუფლებას ამის გამო? ელემენტარულად ერთი აქცია არ იქნა მოწყობილი თუნდაც კულტურის სამინისტროსთან დასაკეთებს და რამოდენიმე ადამიანმა თავისი პირადი ინიციატივით ზოგმა სარჩელი შეიტანა სასამართლოში, ზოგმა რაღაც ქმედებებს მიმართა, სამწუხაროდ დავიდა რამოდენიმე ადამიანის კეთილ ნებაზე ამხელა საქმე. სწორედ არ დგას პრობლემა, რომ აი ესეთი დაშვებული პოლიტიკური პარტიების წარმოჩინება ხელისუფლებას აწყობს. ნუ ჩვენ ყოველთვის მიუღებელი ვიყავით ყველა ხელისუფლებისთვის და ბუნებრივია ამ ხელისუფლებისთვისაც, იმიტომ რომ ყველაზე მეტად სწორედ ამ პოზიციის ეშინია. მით უმეტეს ძალიან კარგად იცის მან ჩვენი ძალა, ჩვენი შესაძლებლობები. ელემენტარულად ჩვენთან თუნდაც კამათი და დიალოგი გინდა საპარლამენტო სივრცეში და გინდა მის მიღმა, სწორედ ამიტომაც არ გვაძლევს საშუალებას, რომ ასეთი ფართო კონტაქტი ჰქონდეს. და იმიტომაც ჩვენ საარჩევნო კამპანიაში სწორედ იმიტომაც ჩავერთვით, რომ აი დღეს ჩვენ გვაქვს ამდენი წლის შესვენების შემდეგ საშუალება გულწრფელად ვესაუბროთ ქართულ ხალხს. და მეორე მომენტი, ბუნებრივია ფუნქციონირება სჭირდება ტექნიკური უზრუნველყოფა. სამწუხაროდ ჩვენ არასოდეს არ გამოირჩეოდით ამიტომ მით უმეტეს დღევანდელ დღეს ხო წარმოგიდგენიათ ვისაც აქვს საშუალებები იმას რას უკეთებენ და ხლა მით უმეტეს ჩვენ რომელსაც საშუალებები არ აგვაქვს რა დღეში ვიყოფებით. მაგრამ ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ ქართულ პოლიტიკაში ჩვენ სიტყვას არ ვამბობთ. ეს არნიშნავს იმას, რომ ჩვენ ზემოქმედებას არ ვახდენთ.
შეიძლება იმ დოზით არა რა დოზითაც ეს ჩვენ და ქართულ ხალხს სჭირდება და სურს, მაგრამ გარკვეულ წილად ხელისუფლება ძალიან ბევრ შემთხვევაში იძულებული ხდება გაითვალისწინოს ეს პოზიციები, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ჩვენი არხებით მეტნაკლებად გვაქვს შესაძლებლობა იგივე საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან თუ მიმდინარე პროცესების, ასე ვთქვათ, კულუარული მუშაობის მხრიდან შესაბამისი პრობლემები შეუქმნათ მას. აი ახლა შეკითხვა, დიახ. ბატონო მამუკა. დიახ. თქვენ ყველაფერს ამბობთ მართალს, მაგრამ სრულ სიმართლეს არ ამბობთ. ამით ხარით? იგნორირებას უკეთებთ კანონიერ პრეზიდენტის მიერ გაკეთებულ ტერიტორიულ მთლიანობას, რომელიც მან მიიღო, მან გააკეთა და კანონიერება აღადგინა, ზვიად გამსახურდია. თუ კი მერაბ კოსტავას ახსენებს, რატომ არ ახსენებს ზვიად გამსახურდიას? და მიუხედავად ამისა, კანონიერ პრეზიდენტი თქვენ დაამხედა, თქვენ გეჭირა სწორედ ავტომატი, თქვენ კონკრეტულად. აა, კარგი, უკაცრავად თქვენ ძალიან შეკითხვა. იმიტომ რომ ელემენტარული სიცრუეა და ეს არის უფთა დავალებული ზარი, რომ იმის გამო ვერ დავიჭერდი. იარაღს, რა ქვია, ციხეში ვიჯექი ბოლოს და ბოლოს. ასეთ აბსურდეზე დროის დაკარგვა ძლის ვეღირს ეთერს ნამდვილად არ უსწრებს. თქვით. მოგესალმებით ბატონო მამუკა, მოგესალმებით მაყურებელს. სანდრო გოქაძე სტუდენტი. თქვენ ლაპარაკის დროს ხაზი გაუსვით ეკლესიის მნიშვნელობა საქართველოში. რა თქმა უნდა, ისტორიიდან ჩანს, რომ საქართველოს ისტორიიდან ჩანს, რომ ეკლესია დიდ როლს ასრულებდა ყოველდღიურ ყოფის ცხოვრებაში. მე ის მოგეხსენებათ, რომ მე-19 საუკუნეში რუსეთის მიერ რუსეთმა წაგვართვა ავტოკეფალია. რამაც გამოიწვია სავალალო მდგომარეობა საქართველოში. ხოლო ეხა დღევანდელი გადმოსახედიდან მაინტერესებს თქვენი აზრი. როგორ გესახებათ ეკლესიის როლი საქართველოს სახელმწიფოებრივ მშენებლობაში და ბოლოს კითხავთ თქვენი პარტიის წინასაარჩევნო სლოგანთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. საქმე რაში მდგომარეობს? ჩვენ სამწუხაროდ არ გვაქვს, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი და არ მიმდინარეობს დისკუსია იმასთან დაკავშირებით საქართველოში. თუ რა არის პოლიტიკა? რას ქვია პოლიტიკა? თუ პოლიტიკა არის ის, რაც დღეს ხდება საქართველოში, ანუ ძალაუფლებისთვის ბრძოლა, ბუნებრივია ეკლესია მაღლა დგას ამ პრობლემებზე და ის ძალაუფლებისთვის ბრძოლაში ვერ ჩაერთვება, არ ჩაერთვება. ეს არ არის მისი ბუნებრივი ფუნქცია. როგორც დედა ეკლესია, ჩვენ იმიტომ უძახით მას დედა ეკლესიას, ეს არის, თორსა ორი შვილი ჩხუბობს, რაზეც არ უნდა ჩხუბობდეს. დედის ბუნებრივი ბიოლოგიური ინსტინქტია, რომ ჩადგეს შუაში და არ დაუშვას შვილების წინააღმდეგ. ვერ იქნება ის მხარე. მაგრამ თუ პოლიტიკა არის ცხოვრების წესის განსაზღვრა, ამ შემთხვევაში ეკლესია პოლიტიკაშია. იმიტომ რომ ცხოვრების წესის განსაზღვრაში, ერის ცხოვრების წესის განსაზღვრაში ეკლესიას აქვს უდიდესი მნიშვნელობა. ის უკვე პოლიტიკაშია იქიდან გამომდინარე, რომ ამ წესის ძირითადი ნაწილი სწორედ იმ ღირებულებებზია დაფუძნებული, რომელიც ჩვენ ქრისტემ გვასწავლა და რომლითაც დღეს ხელმძღვანელობს საქართველოს ეკლესია. აქედან გამომდინარე ამ ნაწილში სწორედ ეკლესია არის ჩვენი სულიერი ცხოვრების წარმართველი. და რადგანაც ის ჩვენ სულიერ ცხოვრებას წარმართავს, შესაბამისად ჩვენი ფიზიკური ცხოვრების რეალიზება უკვე ამ სულიერი ცხოვრების მოაზრების გარეშე შეუძლებელია. სწორედ ამიტომ რა უნდა დღეს ხელისუფლებას და ზოგიერთ ოპოზიციურ პარტიასაც, რომ ხელისუფლება, რა ქვია, ეკლესია, სასულიერო პირები შემოიყვანოს ხელისუფლებისთვის ბრძოლაში და გამოიყენოს რომელიმე მხარეზე. ეკლესია და მისი უწმიდესობა ამის კატეგორიული წინააღმდეგია. მაგრამ თვითონაც აცხადებს ეკლესია და ეს მისი ბუნებრივი მდგომარეობა, რომ იმ ნაწილში, რომელიც ეხება ჩვენი ცხოვრების წესის განსაზღვრავს, ჩვენ სულიერებას, ჩვენს მიმართებას მუდმივ მარადიულ სამყაროსთან. თუ გინდა მარადიული ცხოვრება, გვეუბნება ეკლესია, შენი ღირებულებები, შენი ქმედებები დაამკვიდრე მარადიულზე.
თუ გინდა მუდმივად იყო წარმოჩინებული, შენ მუდმივზე დააფუძნე. და როდესაც ჩვენ საუბრობთ იგივე ვახტანგ გორგასალთან დაკავშირებით, რატომ არის ის დიადი მეფე? არა იმიტომ, რომ ხმალს კარგად იქნებდა, არამედ სწორედ იმიტომაც, რომ მან მოგცა ის ფორმულა, რომ თუ გინდა სამუდამო დიდება, ეძებე ქრისტესთვის სიკვდილი. და სწორედ ამ ცნობიერებით შექმნა მან ქართული სახელმწიფო. ნახეთ, განსხვავებით იგივე რუსეთისაგან ან სხვა ქვეყნებისგან, ქართული სახელმწიფო მაშინ იყო ყველაზე უფრო ძლიერი, როდესაც მის სათავეში იყო უაღრესად მორწმუნე ხელისუფლება. განსხვავებით დაუშვათ რუსეთისგან, რომლის ძლიერების ზენიტი ემთხვეოდა პრაქტიკულად ანტიეკლესიური ხელისუფლების არსებობას. იქნებოდა ეს ივან გროზნი, პეტრე პირველი, ეკატერინე მეორე, ლენინი, სტალინი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. საქართველოში ჰარმონია, საქართველოში მაშინ არის წარმატებული სახელმწიფო, როდესაც სულიერი და ფიზიკური ჰარმონია, აი სინერგია, მისი უწმინდესობა რომ ხშირად ხმარობს ამ სიტყვებს. აი ეს იყო ჩვენი, სწორედ აი ეს სულიერება წარმართავდა. ჩვენი სულიერება წარმართავდა ვახტანგის დროს, დავითის დროს, თამარის დროს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ამ სულიერება მისცა ეროვნულ მოძრაობას ის მოტივი და საშუალება, რომ გამოსულიყო ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ, გამოსულიყო ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ და სწორედ ამ სულიერებამ განაპირობა ხალხის ის უდიდესი მოზღოვება და მუხტი, რომელიც მაშინ იყო. სწორედ ამიტომაც დიახაც ამ ნაწილში ჩვენ სწორედ უნდა მივზდიოთ ეკლესიის სიტყვას და შევეცადოთ, რომ ეს ხორებაში დავნერგოთ. რაც შეეხება სლოგანს, აქაც ჩვენ სწორედ დღევანდელ დღეს ყველაზე უფრო მეტად ჩვენის აზრით შეესაბამება არა ის, რომ მეტი სარგებელი ხალხს ცდუნება, ან ტარიფებზე ვილაპარაკოთ და დავიყვანოთ ქართველი კაცი ასე დონეზე, არამედ მიგვაჩნია აღმატებული ხაზი სწორედ, რომელიც ჩვენ უნდა გავატაროთ ცხოვრებაში. ეს არის ღმერთი, სამშობლო ადამიანი. თვითონმა ჩვენგანმა თუ თავის გულში ამოიტვიფრა ღმერთი სამშობლო და ადამიანის მიმართ შესაბამისი დამოკიდებულება, ჩვენ ქვეყანას ნამდვილად ეშველება. სწორედ ამიტომაც მოუწოდებ სულ ყველას, რომ სწორედ ამაზე ვიფიქროთ. იმაზე კი არ ვიფიქროთ, რა უნდა ჩვენგან დავუშვათ რუსეთს, რა უნდა ჩვენგან სხვას და ასე შემდეგ რა, ან ამერიკას, ან გლობალიზაციის პრობლემებს ასე შემდეგ. ძირითადი მთავარი, ჩვენ აი ამ შეკითხვებზე ყველაფერზე გავცემთ პასუხს. თუ გეცოდინება და დავფიქრდებით, რა უნდა ჩვენგან ღმერთს, რა სითხოს ღმერთი ჩვენგან, რა სითხოს ჩვენგან ქართველი ერი და რა უნდა დღეს ქართველ ადამიანს. ამიტომ ღმერთი სამშობლო ადამიანი ყველაზე უფრო მეტად შეეფერება დღევანდელ დღის მოთხოვნებს. კი, კითხვა არის თუ არ ვწდები? გამარჯობათ ბატონო მამკა. გამარჯობათ. მე გაწუხოთ სამეგრელოდან. დიახ. რუსლანი გახლავართ არ დაუცენიძე და სამწუხაროდ მე აქ ვისვენე ბევრ რაღაცებს, ბევრი ისეთი რაღაცებს მოვისვენე, რაც მე არ მომწვა და თავისთავად ყველას თავისი აზრი გააჩნია და მე ერთი რამე მინდა ვთქვა. რო გავისვენოთ, მე როგორც წოდოს ზედ განსახურდია სწორედაც, რომ ეგენი მართლა ეროვნული ხალხი იყო, ეროვნული ხალხი და მათ სახლოზე იადავარდიანო სულღოზე უკაცრავად, უკაცრავად. არა, ახლა გვაცნობეს, რომ სამი წუთი დაგვჭა ჩვენ და ამიტომ ჩვენ დავამთავრებთ რელიგიაზე ბრძანებთ. დიახ. და მე სწორედაც, რომ ერთ-ერთი პიროვნება ვარ, რომელზეც იყო ლაპარაკი, რომ უნდა დავეჭირეთ, მაგრამ ეს არის დღესდღეობით გადავრჩინდა ვარ. არ დამეჭირეს ისე, რომ იყო დაჭერა, იაღოლების წინამდე ვიბრძოდი. დიახ. მე კიდევ ეს სანამ კიდე ცოცხალი ვარ, და კიდე ჩემი თანამოაზრეები, ჩემი ძმები და მეგობრები, ყოველთვის ვიდგებით საქართველოს სამუშაკოზე. დიდი მადლობა გაითიშა. რა თქმა უნდა, ყველა ჩვენგანი, ბატონო ჩემო, ყველა ჩვენგანი, მიუხედავად ჩვენი პოლიტიკური მწამსისა, მიუხედავად ჩვენი ხედვებისა, მიუხედავად ჩვენი გავლილი გზისა, ჩვენ თვითოული ჩვენგანის დღევანდელი ამოცანა არის, რომ ერთობლივად მოახერხოს ქვეყნის ამ უმძიმესი მდგომარეობიდან გამოყვანა. თვითოული ჩვენგანის ამოცანა არის, რომ დღევანდელ დღეს
ყველამ შევაერთო ჩვენი ძალისხმევა. შევაერთო ჩვენი ძალისხმევა იმისათვის, რომ უმთავრესი პრობლემები მოგვარებული იქნას. ქვეყნის წინაშე დღეს დგას ორი ერთმანეთთან დაკავშირებული ამოცანა. პირველი, ეს არის ქართული სახელმწიფოს მშენებლობის გადაუდებელად დაწყება და მეორე, ამ მშენებლობის დაწყების ხელისშემშლელი არსებული ტირანიის რეჟიმის ჩამოცილება ხელისუფლებიდან. შესაბამისად, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, ცივილიზებულ კაცობრიობას დაუგროვდა სწორედ ის უდიდესი გამოცდილება, რომელიც ტირანიის წინააღმდეგ საბრძოლველად არის საჭირო, ეროვნულ მოძრაობას აქვს ამის გამოცდილება, ჩვენი წინაპრები სწორედ გვასწავლიდნენ იმ მეთოდებს და ფორმებს, თუ როგორ უნდა იქნეს გამოყენებული, რა მეთოდები უნდა იქნეს გამოყენებული სწორედ ასეთ პირობებში და ჩვენ ღმათ ვარ დარწმუნებული ქართველი ერი სწორედ იმ შემართებით, რომლითაც ის ყველაზე კრიტიკულ დღეებში სტარდებოდა ღვთისა და ერის და სოფლიო თანამეგობრობის წინაშე მოახერხებს ამ ამოცანების დაძლევას. ასე რომ ღმერთი სამშობლო ადამიანი მუდამ გვახსოვდეს და ჩვენ შევძლებთ ქართული სახელმწიფოს აშენებას. თბილისი და ბათუმი ძალიან გალამაზდა. ახალი შენობები აშენდა, მაგრამ აქ სოფელში ძალიან ნელა მიდის ყველაფერი. ნაციონალური მოძრაობა აცხადებს, რომ საქართველოს პროგრამა